აპრილის უძრავიქონების პროსპექტს უყურებთ და ვიდრე სტუმრებთან გადავინაცვლებ, იქამდე გაგაცნობთ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, თუ რა ღირს უძრავიქონება არამხოლოდ თბილისსა და ბათუმში, რასაც ფაქტობრივად ყოველთვიურად გიყვებით, არამედ სხვა ქალაქებშიც, რომლებიც ასეთივე აქტიურობით არ გამოირჩევა, თუმცა ბაზრის ზოგადი განვითარების კვალდაკვალ მცირედი ზრდა სხვა ქალაქების შემთხვევაშიც იკვეთება. სამცხეროდ კვლევითი ორგანიზაციები ბაზრის მოცულობიდან გამომდინარე ქალაქების ჭრილში ყოველთვიურ მონაცემებს არ აქვეყნებენ და არც ყველა ქალაქს უყურებენ, თუმცა TBC კაპიტალის დახმარებით უძრავი ქონების პროსპექტს რამდენიმე ძირითად რეგიონთან მიმართებით აქვს ეს ინფორმაცია, რომელსაც ახლა გაგიზიარებთ. დავიწყოთ ისევ და ისევ დედაქალაქით, სადაც კვადრატულზე ფასი დაახლოებით $1,205 ადგენს და გაყიდული ბინების ფართობი 2024 წლის იანვარში 194,524 იყო. რაც შეეხება ბათუმს, რომელიც მეორეა ჩამონათვალში, საშუალო ფასი განსაზღვრულია $987 და გაყიდული ბინების ფართობი იანვარში შეადგენდა 50,095 კვადრატულ მეტრს. საშუალო შეწონილი ფასით ბათუმს მცირედი ჩამორჩება ბორჯომი, სადაც კვადრატული ღირებულება $971-ია, მოთხოვნა კი ბევრად ნაკლები იანვარში ტრანზაქციები სულ 3740 კვადრატულ მეტრის ფართობზე განხორციელდა. ბორჯომს თბილისის ბაზრის ფაქტიურად დასტიმულირა რუსთავის მიმართულება, სადაც ხედავთ, რომ საშუალო ფასი 2024 წლის იანვარში $705 განისაზღვრა და რუსთავში ჯამურად სულ გაიყიდა იანვარში 10,917 კვადრატული მეტრის ფართობის საცხოვრებელი უძრავი ქონება. ყველა ზემოთ ჩამოთვლილ ქალაქზე იაფიღირს უძრავი ქონება ქუთაისში, სადაც კვადრატულის ფასი ამჟამად $598-ია, იანვარში აქ სულ 10,981 კვადრატული მეტრის საცხოვრებელი უძრავი ქონება გაიყიდა. სიახლე არ არის ის ფაქტი, რომ ქუთაის ბოლო წლებში მნიშვნელოვნად გადააჭრო ბათუმმა, როგორც ფასის, ისე ამ ფასის განმსაზღვრელი მთავარი ფაქტორით ადამიანების რაოდენობით. ბათუმი ტურისტებთან ერთად ბევრი ჩვენი თანამოქალაქისთვის და არამხოლოდ არამედ მიგრანტებისთვისაც საინტერესო საცხოვრებლად განიხილება, რასაც სამწუხაროდ ქუთაისზე ვერ ვიტყვით. ჩვენს მიერ მომზადებულ ჩამონათვალში უძრავი ქონება ქუთაისზე იაფი მხოლოდ გორში ღირს, სადაც კვადრატულზე ფასი ამ ანალიტიკის თანახმად $954-ია და სულ გაყიდული ბინების რაოდენობა გორში შეადგენდა 3501 კვადრატულ მეტრს. ჯამურად საქართველოში მთლიანად უძრავი ქონების საშუალო ფასი, რომ შევაჯამოთ, ითვლება, რომ არის $987, გაყიდული ფართობი კი იანვარში იყო 37,396 კვადრატული მეტრი. ოფიციალურად მოწოდებული ინფორმაციის გარდა, ჩვენ ასევე გადავხედეთ უძრავი ქონების საიტებზე არსებულ განცხადებებს და ფასებს, რომელიც საკმაოდ ჭრელია იმის მიხედვით, თუ რა არის შეთავაზებაში. მაგალითად, ისეთ ქალაქებში, როგორიც არის ფოთი და ზუგდიდი, შეიძლება ძველ აშენებულ 3 და 5 სართულიან სახლებში კვადრატულზე ფასი იწყებოდეს $250-300 და ადიოდეს $800. სხვათაშორის შეთავაზებების ნაწილში ყოველ შემთხვევაში განცხადებების მიხედვით, ზუგდიდი საკმაოდ აქტიურია, ქალაქში რამდენიმე ახალი პროექტი შენდება, სადაც ფასები $1,000 კი ღირს, რაც შეიძლება უტოლდებოდეს ბათუმის ან თბილისის სხვადასხვა მიმართულებით არსებულ ფასებს. რაც შეეხება კახეთს და კონკრეტულად თელავს, SSG-ს მონაცემებით სულ 57 განცხადება იძებნება ამ დროისთვის და მათგან ყველაზე მეტი დაახლოებით $600-მდე საფასო სეგმენტშია, თუმცა შეთავაზებაში ზუგდიდის მსგავსად არის ახალი კორპუსებით, სადაც ფასი დაახლოებით $600 ღირს და რიგ შემთხვევაში ეს შეიძლება $1,000-ზეც აღემატებოდეს.